საარჩევნო პროცესი მიმდინარეობს სალინ ჯიხაში, სადაც 32.157 ამომრჩეველია რეგისტრირებული. პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი პაატა ლაგვილავა ისაუბრებს სალინ ჯიხიდან. პაატა, გისმენთ. დიახსასო, მე ახლა ჩამოგიტვლით თქვენ იმ გვარებს, რომლებზეც წუხელ წალენჯიხაში ზეწოლა განხორციელდა. ეს ადამიანები არიან კოალიცია ქართული ოცნების კომისიის წევრები: ლალი კვარაცხელია, მანანა არქანია, გურამ კალანდია, ნინო ქარჩავა. სწორედ ამ ადამიანებს დაურეკ ეს წუხელ ტელეფონით და უთხრეს, რომ ისინი არ უნდა გამოცხადებულიყვნენ დღეს კომისიებში. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მათ პირადი ანგარიშის წორებით ემუქრებოდნენ. ჩვენ ახლა ხელში გვა განცხადება, რომელიც კოალიციის შტაბმა წუხელ პოლიციაში შეიტანა და ისინი ითხოვენ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით აღიძრას სისხლის სამართლის საქმე. რა შეეხება უბნებს, წალენჯიხის საოლქო კომისიის თავმჯდომარის გიორგი ბაბულაძის განცხადებით 28-ვე უბანზე დილის 8 საათზე გაიხსნა უბნები და არანაირი პრობლემა არ ყოფილა. ის ამბობს, რომ ჯერჯერობით საჩივრით არავის არ მიუმართავს საარჩევნო ადმინისტრაციისთვის. წალენჯიხაში უშუალო სიმრავლეა ადამიანების აქტიურობა. ისინი ამბობენ, რომ მსგავსი აქტიურობა არ ახსოვთ. ჩვენ დღეს მთელი დღის განმავლობაში ვრჩებით წალენჯიხაში და განვითარებულ მოვლენებს უახლოეს საათებში შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა, პაატა ლაგვილავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.